მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. 50 ლარიანი ჯარიმა სტიკერების გაკვრის გამო. ოზურგეთის რაიონულმა სასამართლომ ნაციონალური მოძრაობის წევრს ჯარიმის გადახდა დააკისრა. ოზურგეთის რაიონულმა სასამართლომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს რაინდი დუმბაძეს 50 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. დავით მჟავანაძის მიმართ კი ადმინისტრაციული წარმოება შეწყდა. რაინდი დუმბაძე ცნობილი ქვეყნის სამართლებრივი საქართველოს ადმინისტრაციული სამართლებრივი საზოგადოების მუდმივი პირველი ნაწილი გაწყვეტილი სამართლებრივი შეადგენისათვის და ადმინისტრაციული საქმე დააკისრა ჯარიმა 50 ლარის ოდენობით. განემარტოს ადმინისტრაციული სამართლებრივი რაინდი დუმბაძეს. დააკისრებული საქმეები ჯარიმა უნდა გადაიტანოს დაჯერებული შესაძლებელი დაზიანების მისთვის ჩაბარებიდან არავითარი შვიდი დღისა აღნიშნული. ოპოზიციას ოზურგეთის მერია მშვიდობიანი აქცია პერფორმანსის გამოუჩივლა, რომელიც მათ გასულ კვირას გამართეს და ქალაქში სტიკერები გააკრეს. ოპოზიციის თქმით, მათ ერთგვარი საინფორმაციო კამპანია გამართეს და მოსახლეობას ინფორმაცია მიაწოდეს 11 მილიონიანი გრანტის თაობაზე, რომელიც ოზურგეთმა ევროკავშირისგან მიიღო. ანუ აქცია, სადაც ვცდილობდით, რომ საზოგადოებისთვის მიგვეძინა ხმა, რომ პროექტის ფარგლებ პროექტი, რომელიც ხორციელდებოდა ჭავჭავაზე და არა მარტო ჭავჭავაზე მიმდებარე ტერიტორიაზე და რომელიც საერთო ღირებულებად შეადგენდა 11 მილიონ ლარზე მეც, იყო არა თალაკვაძის წინასაარჩევნო დაპირება, არამედ ევროკავშირის გრანტი და მიზანმიმართულად შეგნებულად მალავდნენ ამ ფაქტს და ასაღებდნენ როგორც ასე ვთქვათ წინასაარჩევნო დაპირების შესრულებას. აი ეს ფაქტი, მოკლედ ამ ფაქტთან დაკავშირებით გქონდა საინფორმაციო კამპანია. ეს იყო აქცია პერფორმანსი, რისი მიზანიც იყო, რომ ინფორმაცია მიგვეტანა საზოგადოებასთან, რადგან ქართული ოცნების ნარატივი არის, რომ უკანა პლანზე დააყენოს ევროკავშირი და ევროკავშირი უნდა წარმოადგინოს როგორც მეორე მარიოპოლი, რადგან ის იკეთები, რაც ევროკავშირისგან მოდის, ასე რომ ვთქვათ, მიჩქმალული და დამალული აქვს და უნდა საზოგადოების ინფორმირება და ყველაფერს იწერენ მათ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ გავაკეთეთ და ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება არის, რაც არის ტყუილი და აღნიშნულთა დაკავშირებით ჰქონდა ყისიერი რეაგირება როგორც მე, ასევე ჩემს თანამებრძოლებს. სასამართლომ მიიღო ჩემთვის მიუღებელი გადაწყვეტილება, აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით არ უნდა გამოედანა გამამტყუნებელი განაჩენი ჩემს მიმართულებით. ვფიქრობ, გავაგრძელებ ჩემს პოლიტიკურ საქმიანობას და აი ამ უსამართლობას, რა უსამართლობაც ხდება დღესდღეობით ოზურგეთში, არ შევეგუები არანაირად. ოპოზიცია გეგმავს, რომ სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება შემდგომ ინსტანციებში გაასაჩივროს. რუსეთ-უკრაინის ომიდან 103 დღე გავიდა. ნახეთ ომის ქრონიკები ჩვენს გამოშვებაში. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ზაპოროჟიეს ოლქში ჩავიდა. ის შეხვდა დევნილებს. თათბირი გამართა ზაპოროჟიეს სამხედრო სალქო ადმინისტრაციასთან, რომლის ხელმძღვანელმა ოლექსანდრ სტრაუხმა პრეზიდენტს მოახსენა, რომ რეგიონის თითქმის 60% არის დროებით ოკუპირებული. ზაპოროჟიის ოლქის 77 დასახლება ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი შორი რადიუსის რაკეტების მიწოდების გამო აფრთხილებს დასავლეთს. თუკი ისინი მიაწოდებენ შორი მანძილის რაკეტებს, ჩვენ აქედან შესაბამის დასკვნებს გამოვიტან და მიმართავთ ჩვენს გამანადგურებელ შესაძლებლობებს, რომლებიც საკმარისად გვაქვს იმისთვის, რომ დარტყმები განვახორციელოთ. მიუხედავად ამ განცხადებისა, დიდმა ბრიტანეთმა ამერიკის შეერთებულ შტატებთან შეათანხმა გადაწყვეტილება უკრაინას გადასცეს ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემები M-270. გაერთიანებული სამეფოს არმიის შეიარაღებაში არსებული ეს სარაკეტო სისტემა ამერიკული წარმოებისა. ხარკოვის 124 სკოლის 10-მა კურსდამთავრებულმა მშობლიური სკოლის ნანგრევებთან ვალსი იცეკვა.
27 თებერვალს რუსული სპეცრაზმი სკოლის შენობაში შეიჭრა. ოკუპანტების გასანეიტრალებლად და ხარკოველების სიცოცხლის გადასარჩენად სკოლის შენობაში ბრძოლა გაიმართა. უკრაინელმა დამცველებმა შენობაში მყოფი 30-მდე ოკუპანტი დაანეიტრალეს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი სურსათის ეროვნული სააგენტროს უფროსთან ზურაბ ჩაკურაშვილთან ერთად გურიის რეგიონში იმყოფებოდა. სახელმწიფო რწმუნებულთან და მუნიციპალიტეტების მერებთან შეხვედრაზე თხილის სექტორში არსებული ვითარება და გამოწვევები განიხილეს. შეხვდნენ მეთხილე ფერმერებს და გაათვალიერეს თხილის ბაღები. გიორგი ხანიშვილმა და ზურაბ ჩაკურაშვილმა მოინახულეს ასევე რეგიონში მშენებარე ახალი საშრობი და საწყობი ცენტრები, სადაც მოხდება თხილის მოსავლის პირველადი ნამუშავება, გარჩევა, შრობა, ლაბორატორიული ანალიზი და დასაწყობება. გარემოსდაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო იცით თქვენ რომ აწარმოებს სამუშაოებს დასავლეთ საქართველოს მასშტაბით აზორი ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით და ამავე დროს გვაქვს მუდმივი მონიტორინგი თხილის წარმოებაზე როგორც ერთ-ერთ ყველაზე ძირითად საექსპორტო პროდუქციაზე. ჩვენ ძალიან ბევრი კარგი მაგალითი ვქონია თხილის მოყვანის ბოლო წლებში და არის წარმატებები, მაგრამ მინდა განსაკუთრებით აღნიშნო ეს ნაკვეთი, რომელიც ახლა ვიმყოფებით, ბატონი კორნელი ლომაძის ნაკვეთი, რომელსაც პრაქტიკულად აქვს დამყარებული გასულ წელს მთლიანი საქართველოს მასშტაბით და ჰექტარზე მიღებული აქვს 4 ტონაზე მეტი 48%-იანი გამოსავლობის თხილი. ეს მაგალითი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი შეძლოს მსოფლიო ბაზარზე დაიკვიდროს ძალიან სერიოზული ადგილი როგორც თხილის ექსპორტიორებმა, ხოლო საქართველოს რეგიონებმა, ისეთი როგორიც არის გურია, სამეგრელო, აჭარა, კახეთის ცალკეული რაიონები, გახდნენ თხილის წარმოებელი რეგიონები. არა უბრალოდ ისე, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ თხილს აწარმოებენ, არამედ ეს იყოს სამრეწველო რაოდენობის თხილი და საქართველო მიაღწიოს მსოფლიოში მეორე, მესამე ადგილზე ასე თქვა დამკვიდრებას და გახდეს სოფლიო მოთამაშე თხილის ექსპორტის თვალსაზრისით. დღეს გავმართეთ შეხვედრა თხილის წარმოებელ ფერმერებთან. გურიის რეგიონისთვის თხილის წარმოება ერთ-ერთ ძირითად და პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. რეგიონში გვაქვს არაერთი მსხვილი გადამამუშავებელი საწარმო. სახელმწიფო მუდმივად დგას ფერმერების გვერდით, შესაბამისად უწევს მათ დახმარებას, რათა ფერმერებმა მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქცია მიიღონ და შემდგომში შეძლონ მისი მაღალფასში რეალიზაცია. მე ყველანაირ რეკომენდაციებს ვითვალისწინებ, რასაც გვეუბნებიან, რომელ წამალსაც გვთავაზობენ, პირველი შეწამლა, სხვა, მეორე, მესამე, მეოთხე და ასე. ვითვალისწინებ და რაც შეიძლება უვლი, წმინდა, რა ვიცი, აზოტი და ის მინერალები შემაქვს თავის დროზე და აიცი მოსავალის არ აყოვნებს და ჩვეულებრივად რა ვიცი კმაყოფილები ვართ ძალიან. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ღმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარია მუგრეხელიძე ვიმუშავებ. გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი საინტერესო ამბების შესახებ. 23 თებერვალს რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებული ომის მთავარი მიზეზი, როგორც ვლადიმირ პუტინი აცხადებდა, იყო ქვეყნის დემილიტარიზაცია და დენაციფიკაცია. სამხედროების მთავარი სამიზნე კი ქვეყნის დედაქალაქის კიევის აღება და მოქმედი ხელისუფლების დამხობა. თავდაპირველად დასახული მიზნის ვერ შესრულების შემდეგ რუსეთმა სამხედრო სტრატეგია და მიზნები შეცვალა და ახლა მთავარი ფრონტის ხაზი უკრაინის აღმოსავლეთშია. როგორ იცვლებოდა რუსეთის სამხედრო სტრატეგია ომის დაწყებიდან დღემდე? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. უკრაინაში ომის დაწყებისას დასავლელი ანალიტიკოსები ამბობდნენ, რომ რუსი სამხედროები სწრაფად აიღებდნენ უკრაინის დედაქალაქ კიევს. სამი თვის შემდეგ ნათელია, რომ მათ მიზანს ვერ მიაღწიეს, თუმცა ქვეყანას უდიდესი ზიანი მიაყენეს. მათ ტერიტორია ჩაიგდეს ხელში და წარმოუდგენლად დიდ ზიანს აყენებენ უკრაინის ეკონომიკას, ასევე ხელს უშლიან მარცვლეულის ექსპორტს. მიუხედავად ამისა, სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ რუსების კამპანია წარუმატებელი აღმოჩნდა.
მათ ყველა მიზანს ვერ მიაღწიეს, სადაც სამინისტრო გამოიკვეთა როგორც კორუმპირებული ინსტიტუტი, მათი ჯარისკაცები მკვლელები არიან. ისინი იარაღს მიზანმიუცემლად იყენებენ სამოქალაქო სამიზნეების წინააღმდეგ. გენერალი ჰოჯოსი ამბობს, რომ რუსეთმა ვერ გათვალა უკრაინელი ხალხის სიმტკიცე. War is a test of ომი ლოჯისტიკის დანების გამოცდაა და აშკარა, რომ უკრაინელ ჯარისკაცებს და უკრაინელ მოსახლეობას აქვთ უმაღლესი ნება, რადგან ისინი იბრძვიან თავიანთი სახლისთვის. ისინი იბრძვიან თავიანთი ოჯახების დასაცავად, ხოლო რუსეთი აგრესორი და დამპყრობელია. რუს ჯარისკაცებს საშინლად იყენებენ, როგორც საზარბაზნე ხორცს. მათზე არ ზრუნავს საკუთარი ხელმძღვანელობა. უკრაინელების წინააღმდეგობამ რუსები აიძულა, რომ თავიანთი თავდაპირველი გეგმა ქვეყნის სწრაფი დაპყრობისა ნელი, უფრო მომაკვდინებელი და მეტად დამაზიანებელი სტრატეგიი შეეცვალა. ისინი უბრალოდ ძალიან ნელად, ძალიან არაეფექტურად და ძალიან დესტრუქციულად მიიწევენ წინ უკრაინის სივრცეში. ანადგურებენ ყველაფერს, რაც რეალურად გარკვეულწილად იმის მსგავსია, რაც რუსეთმა გროზნოში, სირიაში, დონბასსა და ყირიმში გააკეთა. იან ბჟეზინსკი ატლანტიკური საბჭოდან ამბობს, რომ ახალი სტრატეგია მოითხოვს დასავლელი მოკავშირეების მხრიდან გრძელვადიან ვალდებულებას, გააგრძელონ სანქციები რუსეთის წინააღმდეგ და უკრაინას მატერიალური და ლოჯისტიკური დახმარება მისცენ. ეს ერთგვარი გრძელვადიანი თამაშია, რომელშიც მთავარი იქნება უკრაინის ნდობისა და ნების შენარჩუნება. ეს შეიძლება გაკეთდეს უკრაინაში დასავლეთის დახმარების შენარჩუნებით, სამხედრო მომარაგების ნაკადის გაძლიერებით და გაგრძელებით. ჰოჯოსი ვარაუდობს, რომ შეტევა შემოდგომამდე გაგრძელდება და რომ უკრაინული ძალები დაიბრუნებენ იმას, რაც რუსებმა აიღეს. აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისისთვის რუსული ჯარები დაიშლებიან და იმედია, უკრაინას ექნება საკმარისი ძალა შეტევისთვის, რომ რუსები უკან 23 თებერვლის ხასთან დააბრუნონ. ფიქრობ, ეს სექტემბერში უნდა მოხდეს. რუსი ჯარისკაცების უკრაინიდან განდევნა ახლა ოფიციალური კიევის მთავარი საფიქრალია. თუმცა თუ ექსპერტების გათვლები გამართლდა, მალე უკრაინის ხელისუფლებას იმაზე ფიქრიც მოუწევს, როგორ დაუბრუნოს ქვეყანას ძველი ცხოვრება. მსოფლიო ბანკის მონაცემებით, ომმა ამ დრომდე უკრაინას $60 მილიარდი ზიანი მიაყენა. ამერიკა კვლავ ქალაქ უვალდეში მასობრივი მკვლელობის შედეგად დაღუპულებს გლოვობს. არასრულწლოვანმა მკვლელმა 2 მასწავლებლის და 19 ბავშვის სიცოცხლე შეიწირა. გარდაცვლილების ოჯახები ქვეყნის პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ მოინახულეს. უვალდეში ჩავიდა ქვეყნის ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისიც. ოფიციალური ვიზიტების პარალელურად მოკლულთა ოჯახებს ტკივილთან გამკლავებაში მეზობლები და ქალაქის მაცხოვრებლები ეხმარებიან. ადამიანური ტრაგედიის და ამავდროულად ადამიანური თანადგომის ამბავი ნახეთ ჩვენს მომდევნო სიუჟეტში. ეს მასწავლებელი რობის დაწყებითი სკოლიდან თავის მოსწავლეებს გლოვობს. მათი სახელები ახლა მემორიალზეა ამოტვიფრული. ყველა მათგანის სიცოცხლე არასრულწლოვანი მკვლელის ტყვიამ შეიწირა. მეგობრები და სრულიად უცხო ადამიანები, მათ შორის ადგილობრივი პასტორიც, მასწავლებლისთვის ტკივილის შემსუბუქებას ცდილობენ. ამ ხოცვა-ჟლეტის დროს მრევლიდან 3 ოჯახმა 3 შვილი დაკარგა. უდიდეს ტკივილს განვიცდით. პასტორი ამბობს, რომ რწმენა და მეზობლების სიყვარული ადამიანებს ტკივილთან გამკლავებაში ეხმარება. მათ შორისა ეს მამაკაციც, რომელმაც შვილიშვილი დაკარგა. მასაც დარდთან გამკლავებაში მეგობრები და უცნობები ეხმარებიან. ეს იმხელა ტკივილი და დარდია, რომ სიტყვებიც არაა საკმარისი ვინმეს დასამშვიდებლად. გარდაცვლილების ოჯახების და მათი მეგობრების გამხნევებას ყველა ისე ცდილობს, როგორც შეუძლია. უფასო საკვები და ძაღლები, რომელთა მოფერებაც და ჩახუტებაც სტრესთან გასამკლავებლადაა. აქ ყველა ფეხის ნაბიჯზე შეგხვდებათ. ძაღლები უვალდეში ამერიკის სხვადასხვა შტატიდან სპეციალურად ჩამოიყვანეს, რათა ადამიანებს მათი სიყვარული და მოფერება შესთავაზონ. ჩვენი ძაღლები კომფორტს თავაზობენ ადამიანს. ისინი ეხმარებიან მათ სტრესის მოხსნაში, წნევასაც კი არეგულირებს მათთან ჩახუტება. ეს ერთგვარი ემოციური თერაპიაა იმ ადამიანებისთვის, ვინც ასეთ კრიზისშია ახლა. ქალაქში სხვადასხვა ორგანიზაციის წევრებიც ჩამოვიდნენ, რათა თავიანთი საზოგადოების თანაგრძნობა და სიყვარული გადასცენ უვალდეში მყოფებს. თავდაცვისენის ინსტიტუტში მთხოვეს გადმომეცა მათი გზავნილი, რომ ისინი უვალდეს მცხოვრებლების ტკივილს იზიარებენ. უვალდეში 21 გარდაცვლილის გლოვისა და მათი სულის მოსახსენებელი რიტუალების ხმა ყოველდღე ისმის.
დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com. რა თქმა უნდა შემოგვიერთდეთ ჩვენი Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარიამ უგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ეს გახდა ჩემხელთარსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.